ეს ამბები ჩემ საქართველოს გეტყვით რომ მიუხედავად არდადეგებისა ქალაქო ზუგდიდში ოზურგეთის მეორე საჯარო სკოლაში ამ გამორჩეულ სკოლაში ეტალონის მეორე ეტაპი მიმდინარეობს არაჩვეულებრივად დაძაბული შეხვედრა აქვს იმ ფოპებიან სკოლის დირექტორი განათლების განყოფილების უფროსი ქალაქო ზუგდიდის მეორე საქართველოს დაუქმნელი ხელი სკოლის დირექტორები პედაგოგები ჩემბატონო ზოგიერთ სცენაზე მოკალათდა და რაც თავარია საუკეთესო ახალგაზრდა. მოგესალმებათ. ქართული მონაწილეობა მინდა გითხრათ რომ ეხლა ტრადიციულად ჩაისუნთქეთ ღმა და ერთიან მისალმება. ერთიან ძლიერ საქართველოს გაუმარ! გურიას, მიქმონოს, ნიჟიერებას გაუმარ! ოზურგეთს, ქალაქ ოზურგეთს, აი ამ ახალგაზრდობას, ამ ბედნიერებას, ჩვენ მშობლებს და პედაგოგებს გაუმარ! მოგლეხაში გავიდეთ, ვინ გახდა ქალაქ ოზურგეთის ეტალონი მოსწავლე და ვინ მიიღებს ეტალონის ფინალში მონაწილეობას, რომელიც შეიძლება საქართველოს ეტალონი მოსწავლეც გახდეს.